თუ ხარ გულწრფელი, სამყარო არის შენი. და რა ვიცი, მაგალითად მაისურიც გააკეთეს ხალხმა, ჩემი ფრაზა სადღაც ვისროლე ეგეთი ფრაზა, რომ ღმერთ ადამიანს ღმერთამდე მარტო გულწრფელობა აკლია. ანუ შეუძლებელია ღმერთთან მივიდე, მე ვიყო გულწრფელი, ანუ მე ჩემ თავთან არ ვიტყუებდი. და ღმერთმა მითხარს, რომ მოიცა ჩემს მერკებში რომ გაძრო კიდე დააკელი შენ რაღაცა. აი მე ვეტყვი რომ თუ შენ ჩემი გულწრფელობა არ გკმარა, დამთხოვ რომ აი რატო არ გავაკეთე, რა ვიცი მე 20 ადჟიმანია ყოველ დილას. მაშინ ხარ მოძალად. ანუ მე ვამბობ გულწრფელობა თავისთავად თქვით კმარული რაღაცა არის. ექსპერიმენტი რომელიც გმიტარებია აი ამ კონტექსტში, საჯარო გამოსვლის კონტექსტში არის ესეთი რაღაცა, რომ ადამიანებისთვის მითხვია, რომ აბა ვინ არის თქვენი ყველაზე საყვარელი, ესე იგი სპიკერები, რომელსაც რა ვიცი მე ტელევიზორში რომ ნახო, არ გადართავ, Facebook-ში რომ ნახო, არ ჩასკროლო. და მერწმუნეთ, რომ სია რომელიც იწერება 50 ადამიანს არ ცდება და ეს 50 ადამიანი დაახლოებით კონსტანტა არის. ყველას უყვარს ერთი და იგივე ხალხი. არ შევდივარ ახლა იმაში, რომ ესე იგი პოლიტიკოსები არიან, ისინი არიან, მოაზროვნეები არიან, მტრები, ცოცხლები, ქალები, კაცები, არ შევდივარ მაგაში, მაგრამ დაახლოებით ესე იგი ხვდებით, რომ ო, ეგ მაგ კაი ხალხი, კაი ხალხი და თან ხვდებით, რომ აი ეს 50 კაცი მართლა კაი ხალხი იყო. მეც დავადასტურებ ეგეთ რაღაცას, დათო გოგიჩაშვილთან ერთად წლების წინ ქონდა ესეთი გადაცემა ჩაის თემა და მოყვავდა სპიკერები და ამ ხალხს ვალაპარაკებდით, ვიღებდით, მე ონლაინ გადიოდა და ერთი 2 წელი რო ვიყავით და 2 წელი ნიშნავდა, რომ ჩვენ თვეში ერთ გადაცემას ვაკეთებდით და 4 კაცი მოყვავდა, ეგეც თქვენი 4 გამრავლებული 12-ზე დაახლოებით რო ვილაპარაკოთ 40-50 კაცი. 2 წლის განმავლობაში ჩვენ მოვიყვანეთ ჰა 200 კაცი, ალბათ ვამ შეიძლება ნაკლები ალბათ. და 2 წლის მერე თქვით რო გავიჭედეთ. ქალაქ თბილისში კარგ მოლაპარაკეს ვეღარ ვნახულობთ. ყოველ შემთხვევაში თუ ვნახულობთ, ან ძალიან სპეციფიური არის, რომ ამ გადაცემისთვის არ გამოდგება. ან მაგარი მწოდნია, მაგრამ ლაპარაკის პრობლემა არსებობს. ქვიანი ხალხის პრობლემა ამ ქალაქში ნამდვილად არ არის, მაგრამ აი დამთხევა, რომ თან იყოს საინტერესო მოლაპარაკე და თან იყოს ესე იგი ღრმა და არა მარტო ზედაპირული მომენტი, 2 წლის თავზე გავიჭედეთ. და თან რო გავიჭედეთ, დათოს ესე იგი აზრი იყო ის, რომ მოდი ვეძებოთ ახლები. და ეს ვეძებოთ ახლები კიდე უფრო გართულდა, იმიტომ რომ ეს ახლები ეგრე ადვილის აღშოვნელი არ არის და ამ თევზაობაში მერე ხო მერე იქ რაღაცა საერთოდ იმ ტელევიზიაში რაღაცა რეორგანიზაცია მოხდა და ეს გადაცემა დაიკეტა, თუმცა ჩვენ ძალიან ბევრი კარგი რაღაცები მოვასწარეთ. მაგრამ რატო ვთქვი ეს ყველაფერი, რომ ამოწურვადი არის და ხალხი თითქოს და გადასარევად თანხმდება ვინ არის კარგი სპიკერი. მეორე. კაი, ეს სპიკერები გავიგეთ ვინ არიან. კითხვა, რა მოგწონთ ამ ხალხის? ვაიმე წავიდა დიმპიტაური, ესე იგი მომწონს ის, რომ ესე იგი ისე იუმორი, ხელების რაღაცა ჟესტიკულაცია, მანერა, ესა კომპეტენცია, თავდაჯერებულობა და ეს სია მიდის. ეს სია ალია ბალია არ ცდება 50 პუნქტს და ამ 50 პუნქტში არის კონსტანტა. რამდენჯერაც არ უნდა გააკეთო, მიხვდები რომ ერთი, ესე იგი ნებისმიერ პოპულაციას თურმე ერთი ეგივე ხალხი უყვარს და ამ ერთი ეგივე ხალხის მიღმა ერთი ეგივე თვისებები უყვარს. კაი გავიგეთ. ამ თვისებებში გამოირჩევა ერთი სპეციფიური თვისება. ეს არის გულწრფელობა. და ვატარებთ ეგეთ ექსპერიმენტს. წარმოიდგინეთ, რომ ყველაფერი, რომელიც თქვენ თქვით, ადამიანს აქვს და გულწრფელი არ არის. კომპეტენცია აქვს, გულწრფელი არ არის. რა არის? დემაგოგია. იუმორი აქვს, გულწრფელი არ არის. რა არის? რავი რიჟიკა. რა ვიცი მე, თავდაჯერებული არის და ისა რა ქვია, გულწრფელი არ არის. машин მიმწოლიო. მატყუ არა, რა აფერისტია რა. და უცებ შენ ხვდები რომ მოიცე ერთამით რა. ეს ყველა თვისება რომელიც შენ ჩამოწერე, შენ გულისხმობდი რომ ამის მიღმა იქნებოდა ეს პოზიტიური კონტექსტი რაღაცა გულწრფელობის ნაპერწკალი, თორე ამის გარეშე გენგრევა ყველაფერი რაც შენვე ჩამოწერე. ხო, მეორე მომენტი არის ის რომ აბა წარმოვიდგინოთ რომ ადამიანი ვინც ლაპარაკობს არის გულწრფელი, მაგრამ იუმორი არ აქვს. вообще типс юмори არ აქვს. მე მომყავდა ხოლმე ესეთი მაგალითი, დავით თევზაძე იყო ძალიან კაი კაცი, ის იყო თავდაცვის მინისტრი იყო და ეს ადამიანი, აი მისი იუმორი არ გამა, აი სულ ყოველთვის ესეთი გაყინული პროფესიონალი, მაგრამ დავით თევზაძეს მე სულ ყოველთვის მაქვს რაღაცა მოწიწება და ისეთ მომენტი რომ აა კაცი ძმაო. მიხვდი აი რაღაცა მომენტი იყო და რომ როცა ლაპარაკობდა
ყოველთვის იყოს სხვასთან შედარებით, ხა მე რასაც უსმენდი, ხა მინისტრი რო ლაპარაკობს, მოლოდინი გაქვს, რო ხა PR-სი ლაპარაკებს, ხო? არა, ეს კაცი რაღაცა სხვა ამბავში იყო ხოლმე რა. ხო, მე ჩემი სუბიექტურ აზრს ვლაპარაკობ. ხა რო შეიძლება მეთანხმები, შეიძლება არ მეთანხმებით, ხა შეიძლება ვიღაცას რაღაცა ლიჩნენი პრეაზნის პიტვეიცი, მაგრამ შეიძლება ვიღაცას პირიქით თქვენს ისე იგი ძალიან მოგწონთ. ადამიანი შეიძლება იყოს რომ კომპეტენტურიც არ იყოს და ტიპმა თქვა რომ რავი აბა, აი ვაფშე აზი არა ვარ და აი ამ აზი არა ვარ ამ დროს გულწრფელად ისეთი რაღაცა თქვას რომ თქვა რომ აგაცი ძმო. ხო? რა ვიცი, ვინ გამახსენდება ახლა იმაზე ერთი აჭარაში რო ერთ მოხუც კაცს რო ეკითხებიან, აქ თავრობა მოვიდა, ო იყო და მე სიცილი რო უწყდება თვითონ და აი ვერაფერს დაალაგებულოთ რო ვერ ლაპარაკოს, მაგრამ ისე გემრიელად იცინის, რომ აი ყველაფერი ნათქვამი რო არის. თუ იცით ეგ ის არა, ქვია ინტერვიუ რო. და ასე შემდეგ ასე შემდეგ. ანუ რამდენი დავიერო რომ გულწრფელობა რო იყოს და რო არ იყოს ეს და ხელების მანერა და რაღაცა ქარიზმა და კომპეტენცია და თავდაჯერებულობა და რაღაც რაღაცები, ვამბობ რომ ვაფშე არ არის პრობლემა. საერთოდ არ არის პრობლემა. ანუ გამოდის რომ გულწრფელობა არის ერთპიროვნულად და ესე იგი ერთი და საკმარისი.